Metal Sonic-ი დონე ერთიდან Metal Sonic-ი დონე მილიონმდე. Metal Sonic-ს ძალიან დაბალი დონე აქვს და მან წააგო შეჯიბრი Metal Sonic-თან. ამიტომ მოგვიწევს Metal Sonic-ის დონის ამაღლება ყველაზე მაღალ დონემდე. შევძლებთ თუ არა რობოტები შეჯიბრში გამარჯვებას და ყველას გადარჩენას? წავედით! არა, კარგი, კარგი. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება რობოტების დიდ საბოლოო შეჯიბრზე. დღეს თქვენ ყველა იბრძოლებთ იმის გასარღვევად, ვინ არის საუკეთესო რობოტი და ამას გააკეთებთ 1 გააკეთებთ 1 მილიონ დოლარიან პრიზზე, რომლითაც შეძლებთ გააუმჯობესოთ ყველაფერი, რაც გსურთ. მოგეცით საკმაოდ ბევრი დრო, რომ გეპოვათ ზურმუხტი, რომელიც თქვენს დონეს აამაღლებდა. ასე რომ ვნახოთ, რას მიაღწიეთ. გამარჯობა დოქტორ ეგმან, მე ვიპოვე ზურმუხტი, რომელმაც მე თითქმის მილიონიან დონეზე მეტალ შინს სონიკად მაქცია. ეხლა სუპერ ძლიერი ვარ. მე, Metal Shadow, ამ ხოვლის შემძლე ქაოსის ზურმუხტის წყალობით 100 000-იანი დონის რობოტი გავხდი. მე, მეტალ ნაკლზი, მე შევძენი და 10 000-იან დონემდე მივაღწიე. ამ ზურმუხტმა ძალიან დამეხმარა. კეთილი იყო შენი მობრძანება შეჯიბრებაში. მე Metal Silver თეთრი ქაოსის ზურმუხტით მე 1000-მდე დონეზე ავედი და ეხლა ძალიან ძლიერი ვარ. მე, Metal Casey, შევძელი 100 000-მდე დონის მიღწევა. მაქვს ქაოსის ყვითელი ზურმუხტი, რომელმაც ეძალა მომცა. მე ვარ მეტალ ეიმი და მინდოდა რაც შეიძლება მაღალი დონე ანეღო, რომ მეტალ სონიკს მოვწონებოდი, თუმცა მხოლოდ მეათე დონეზე ვარ. და მე, სიმართლე რო გითხრათ, საკმაოდ ღარიბი რობოტი ვარ, რადგან როგორც ხედავთ, მხოლოდ პირველ დონეზე ვარ. კი, ვიცი, საშინელებაა, ასე არსად ვერ მივა. დაუკავებული ვიყავი ჩემი თავის გასაუმჯობესებლად ნაწილების ძებნით და ვერ ვიპოვე უკეთესი ზურმუხტი და გაჩუმდი. არ დამიპროგრამებია, რომ ასე ბევრს ლაპარაკობდე, ძალიან უცნაური ხარ. კარგი, ეხლა იწყება რბოლა, რომელიც რეალურად არის შეჯიბრი, სადაც ყველაფერი დასაშვებია. სირბილი, დარტყმა, მოკვლა, რაც საჭიროა. ვინც პირველი გადაკვეთს ფინიშის ხაზს, ის გაიმარჯვებს. ასე რომ მზად იყავით. 2 1 გაიქეცით. აი მოვდივარ, თქვენგან ვერც ერთი ვერ დამეწევა. დიახ, ვფიქრობ ამ შეჯიბრებაში აუცილებლად გავიმარჯვებ და თუ ვინმე მომიახლოვდება კარგად ვცემ. მერე კი მათ ნაწილებს გამოვიყენებ, რომ ჩემი ფორმა კიდევ უფრო გავაუმჯობესო. და ეს ფული ჩემი იქნება. ვიყიდი ყველა ნაწილს მსოფლიოში, გავხდები დაუმარცხებელი და ასე დავიპყრობ მთელ მსოფლიოს. ყველა რობოტს გავანადგურებ და მათი ნაწილებიც ჩემი იქნება. დიახ. ერთი წუთით, ჯერ მე არ გამოსულ ვარ. Metal Shadow, ანუ ნამდვილი ულტიმატური რობოტი, რომელიც ამ რბოლას მოიგებს. არ ვაპირებ, რომ Metal Shin Sonic-მა ყველაფერი წაიღოს. უნდა შევაჩერო, რომ ეს შეჯიბრი არ მოიგოს და საჭიროების შემთხვევაში მასთან ბრძოლაც მომიწერს. მაგრამ ეს ფული სხვა რობოტებისთვის უნდა იყოს. ყველაფერი მას არ შეიძლება დარჩეს, ხომ ასეა? მაგრამ ეხლა ყველაფერს ვდებ. დიახ, სად ფიქრობთ რომ წახვალ ჩემს გარეშე? მე ვარ 10 000 დონის რობოტი და მეც მინდა ვიბრძოლო ჩემი მეგობარი რობოტებისთვის. ვერ დავუსვებ რომ მეტალ შინ სონიკმა გაიმარჯვოს. ამიტომ გამოვიყენებ მთელ ძალას და ენერგიას, რაც ჩემმა ზურმუხტმა მომცა. არ ვაპირებ დავუსვა რომ რობოტები აქ დავიხოცოთ. აჩოპო და ეხლა მე მაქვს ეს საოცარი ძალა, რომ ვიღო მეტალ სილვერი 1000 დონიანი. რავი, შეიძლება ისეთი სწრაფი არ ვარ როგორც ისინი, მაგრამ მაქვს საოცარი ფსიქიკური ძალა, რომელიც ყველაფრისგან მიცავს, ასე რომ უნდა ვცადო, მივცდე იმ რობოტ მეტალ შინ სონიკს, სანამ ძალიან გვიან არ არის თორე. ყველა რობოტი ვიქნებით საფრთხეში. ასე რომ შეიძლება ნელი ვიყო, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ, რომ გადავარჩინო ისინი. დიახ. ჰეი, მოიცადეთ ერთი წუთით, Metal Tails-ის გარეშე თქვენც ვერსად წახვალთ. მე მაქვს უბრალოდ წარმოუდგენელი რობოტის ძალა. სუპერ ძალა მაქვს მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ მე-100 დონეზე ვარ. შემიძლია ეს გავაკეთო და გავპრინდე, თუმცა არ ვიყო ყველაზე სწრაფი. მაქვს ბევრი იარაღი და უამრავი გაჯეტი, რომლებსაც ვაპირებ გამოვიყენო რობოტების გადასარჩენად. მაგრამ ამისთვის ჯერ უნდა დავამარცხო წყვილი მეტალ შინ სონიკი, სანამ გვიან არ არის. ასე რომ ჩემზე შეგიძლიათ დაითვალოთ, მეგობრებო. წავიდეთ, შევაჩეროთ ის და გადავარჩინოთ რობოტები. გამელოდეთ ერთი წუთით, ეხლა მე მივდივარ მეტალ ეიმი, მხოლოდ მეათი დონეზე ვარ და დიდად არ მაქვს შანსი ამ შეჯიბრებაში გამარჯვების. მაგრამ თუ ვინმეს გადავეკრები, ვინც ჩემს საყვარელ მეტალ სონიკს ავნებს, მაშინ გადავცემ მას. ასე რომ ჯობია თავი შორს დაიჭიროთ ჩემი საყვარელი მეტალ სონიკისგან. ყველაფერს გავაკეთებ მისთვის თუ საჭირო იქნება. დიახ. ერთი წუთით, უკვე ყველა გახვედით? ო, ჯანდაბა. ეს რომ პირველი დონის ვარ, ნიშნავს რომ უბრალოდ პატარა რობოტი ვარ. არ ვიცი ფრენა, არ ვიცი სწრაფად სირბილი, არც იარაღები მაქვს, არც მოწყობილობები და გაჯეტები რობი რომ რამეში დამეხმაროს. ასე რომ, კარგი, ვცდილობ, თუმცა გულწრფელად რო ვთქვა, ეს საქმე კარგად არ გამოიყურება. მაინც მე დამპროგრამეს რომ დიდი რობოტი ვიყო და არასდროს დავნებდე. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ პირველი დონის ვარ, ყველაფერს გავაკეთებ. გავიმარჯვებ რბოლაში და კარგი. კარგი, მოდით ყველა რობოტი ფინიშის ხაზთან, რადგან ჩვენ გვყავს ერთი გამარჯვებული. მართლა? მაგრამ ხომ ეხლა დავიწყე რბოლა, ჯანდაბა. როგორც იყოს, მივდივარ. კარგი. ბოლოს და ბოლოს აქ ვარ. მხოლოდ იმედი მაქვს, რომ წეული მეტალ შინ სონიკმა არ მოიგო, რადგან თუ ასეა, მგონი პრობლემა გვაქვს. ხო. მოდი ყველამ მივულოცოთ დიდ Metal Gear Solids, Sonics. ხო, პოდიუმი მთლიანად ჩემი არის. პირველ რიგში ვერც ერთი ვერ მომიახლოვდა. ეხლა ამ ფულით ყველა რობოტს ვიყიდი მსოფლიოში, მათ ნაწილებს შევიწოვი და შემდეგ კი გაჩერდი. შენ არ იმსახურებ ამ ფულს და არც რობოტების ლიდერობა გეკუთვნის. შენ უბრალოდ ჩვენს ნაწილებს წაგვართმევ მხოლოდ შენთვის. ამიტომ მე გიწვევ რბოლაში ამ ფულისთვის. მოიცადე. ბაცვას სერიოზულად ამბობ? შენ ხომ მხოლოდ პირველი დონის ხარ საცოდაო, მაგრამ იცი რას გეტყვი? ვიღებ გამოწვევას. ხვალ ამავე დროს აქ შევხვდებით. მოემზადე, რადგან სასიკვდილო შეჯიბრი გველოდება. მხოლოდ ერთს ჩვენგან გადარჩენა შეუძლია და ეს ვიქნები მე, რომ მსოფლიო დავიპყრო. ეს ჯერ კიდევ სანახავია. ეხლა უნდა მოვემზადო. ჯანდაბა, რას ვაკეთებ? ძალიან დიდ პრობლემაში გავეხვდე. ჩემი ზურმუხტი მხოლოდ პირველი დონისაა. ამით შეჯიბრში მოგების შანსი არ მაქვს. მოვკვდები და მერე მოიცადე. Metal Sonic რაც გააკეთე საოცარი იყო. კიდევ უფრო მეტად დამაფასებინე თავი, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ძალიან გცემ პატივს. აბა რა სიტყვით ჩემს მეათი დონის ზურმუხტს დაგიტოვებ, რომ გააუმჯობესო შენი ფორმა და შეძლო დამარცხება. რა? მართლა გააკეთებდი ამას ჩემთვის? და ეს ყველაფერი არ არის Metal Sonic-ო. ჩვენ ყველა დაგეხმარებით, რომ გააუმჯობესო შენი Metal Sonic-ის დონე. თუ ვინმეს მოუწევს იმ მონსტრის შეჩერება, ეს ჩვენი დაღუპვა იქნება. ამიტომ ჩვენ ყველა მოვამზადეთ დიდ გამოცდებს, რომ ღირსეული იყო ჩვენი ზურმუხტებისთვის და შეძლო შენი დონის ამაღლება. წინ სონიკ, ჩვენ ყველა გენდობით, მხოლოდ შენ შეგიძლია მისი შეჩერება. გმადლობთ ყველას ბიჭებო, მართლა. ეხლა მე გამოვიყენებ ემის ზურმუხტს ჩემსასთან ერთად და ვნახავ ჩემს ახალ Metal Sonic-ის ფორმას. სწრაფად მეგობრებო, გაქვთ მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და ჩართოთ ზარი, რათა გააუმჯობესოთ Metal Sonic-ის დონე. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერთ სიტყვას Metal Sonic-ი, შეძლებთ მის დონეს მიაღწიოთ. ასე რომ მე რომ შენ ვიყო, ვიჩქარებდი, დრო თითქმის გასულია. იჩქარე, იჩქარე! ვა, დიახ! ეხლა მე ვარ Metal Sonic-ი მეათი დონეზე, ბევრად უფრო ძლიერი და ყველაფრის გამკეთებელი. ასე რომ მიდი Tails, მაჩვენე რა გამოცდა გაქვს ჩემთვის მომზადებული, რადგან ეხლა როცა მეათი დონეზე ვარ, ძალიან მარტივად გავივლი მას. ვა, რას მიმზადე Tails? ეს ყველაფერი რა არის? არაფერია Metal Sonic. თუ გინდა ჩემი მე 100 დონის ზურმუხტი, უნდა დამტკიცო შენი სიმამაცე. ამ წყლის ტრასას უნდა გაიარო. მას შემდეგ რაც ამ მოტოს ტრასას გაივლი და შემდეგ მანქანის ტრასასაც გაივლი. კი. ვა, ეს ნამდვილად რთულად გამოიყურება, მაგრამ რა თქმა უნდა, მე მყავს ჩემი Metal Sonic-ის მანქანა. ასე რომ, ესეთი ტრასა ჩემთვის არაფერია. წავედით. გაუჩერებლად ავაჩქარებ და ამ ტრასას უპრობლემოდ გავივლი. აქ ფრთხილად, აი! უნდა ვიყო უფრო ფრთხილად იმ ადგილებთან და ნივთებთან, რასაც ვეჯახები. წავედით. აქ ძალიან ფრთხილად უხვევ. უ아! და ვა, ასეთ პირობებში მანქანის მართვა ძალიან რთულია, მაგრამ მაინც შემიძლია ამის გაკეთება. შემიძლია დავამტკიცო რატომ ვარ Metal Sonic-ი დაავალ იმ დონემდე, რაც საჭიროა ამ შეჯიბრებაში მოსაგებად. ასე რომ წავედით, აი ისიც! დიახ! შევძელი ამ აღმართზე ასვლა და ეხლა დროა წინ წავიდე. წავედით, წავედით, შეუჩერებლად აქეთ, ფრთხილად, კიდევ ცოტა. წინ, აქ ვერ უნდა შეცდე, Metal Sonic-ის მანქანავ. დიახ, ეს რთული აღმართი იყო, მაგრამ ბოლოს მაინც გავიარე. ეხლა აქედან უნდა გავიარო ძალიან ფრთხილად, რომ წყალში არ ჩავარდე, ძალიან ვიწროა. და ეხლა აქ, ყველა ბოულინგის კეგლს წავაქცევ, თუ საჭირო იქნება, დიახ. ერთი აქ, მეორე იქ, წავედით, წავედით! ვაუ, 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 რა მოხდა? ეხლა აღმართი დაღმართად იქცა. მაგრამ იცი რა? არ დავნებდები. უზარმაზარი ნახტომი. ვუვლი იმ ბურთებს უკან და შესანიშნავი დაშვებით გავდივარ ამ ყალბ იატაკზე, რომელიც მხოლოდ შესაშინებლადაა დადებული. და ბოლოს აქაც მივედი, დიახ. დროა მანქანა დავტოვო და მოტოციკლი ავიღო. და რა თქმა უნდა, Metal Sonic-ის მოტოციკლიც გამზადებულია. ეს ძალიან მომწონს. მოდით ვნახოთ, შევძლებ თუ არა ამ გამოცდების გავლას ამ მოტოციკლით. ჯერჯერობით ეს სერფის დაფები ძალიან მსუბუქი ჩანს. ეხლა აქ ფრთხილად, ვტოვებ ამ ბურთებს უკან, საშიშია, მაგრამ შემიძლია. მიდი, მიდი. ცოტა სიჩქარე და დიახ! ეხლა მგონია რომ დიდი ნახტომის დროა. მოდი წინ, მოვიპოვებ საჭირო სიჩქარეს. ავული ბურთებს გვერდს და იმ ვეშაპებს ზემოდან გადავხდები. დიახ! არა, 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 მოტოციკლი მიდის, უნდა გადავხდე. ნახვამდის მოტოციკლო, სასიამოვნო იყო შენი გამოყენება. ეხლა დროა ამ პატარა სონიკის ნავს ჩავეჭიდო. ვაჩქარებ და ვაუ, თითქმის გადავარდი. აქ კი კარგად შემიძლია ტარება. დროა გავაგრძელო გზა გაჩერების გარეშე, დიახ. წინ, წინ, წინ! რა სიგინჟეა, იდეალურად რა მომდის. ამ მონაკვეთს გავივლი. მხოლოდ მე შემიძლია ეს სრულყოფილად გავაკეთო და ასე შევძლებ წარმოუდგენლის მიღწევას. მივაღწევ იმ ზურმუხტამდე, რომელიც ჩემს დონეს ასწევს. 100 დონემდე. წინ, წინ! დიახ, გავიარე თეილზ. რას ფიქრობ ამაზე? მგონი ნავი თავისით მიდის, მაგრამ მე ჩემი საქმე გავაკეთე. საოცარი. მეტალ სონიკი, უდავოდ, იმსახურებ იმას, რაც ეხლა მიიღე. ზურმუხტი, გმადლობ. აი ასე მომწონს. ამ ძალით შევძლებთ დავამარცხოთ ის მონსტრი, რომელიც ჩვენზე ბატონობას ცდილობს. მეტალ სონიკი. მე 100 დონეზე. დიახ, აი ეს არის. ჰეი, ნამდვილი მეტალ სონიკი. მე 100 დონეზე. ეხლა კი ვააქტიურებ ყველა მოწყობილობას და მივუფრინავ შემდეგ გამოცდაზე. და ბოლოს აქ ვარ და ვხედავ რომ მელოდები Metal Silver. რას მიმზადე? მოგესალმები Metal Silver-ის დიდ ტაძარში. მოგიწევს ეძებო ზურმუხტი მთელ ამ ადგილას, უკვე საკმაოდ კარგად დავმალე და სანამ ეძებ, ჩემი ჯარისკაცები მოგდევენ, ასე რომ ფრთხილად იყავი. მაშ, წავედით. ჩემ სენსორებთან ერთად მტრები ვიპოვე. ოჰო, ხედავ რომ ბევრია. მომიწევს ვასწავლო მათ. ვინ არის უფროსი? აი ეს მიიღეთ. Metal Sonic-ის დანები. დიახ, ყველაფერს გაგიჭირთ, რაც საჭირო იქნება. აი ესეც შენ. დიახ, დიახ, ჩემი Metal Sonic-ის სხივები გაგანადგურებთ და არა მხოლოდ სხივები. აი მიიღეთ რაკეტა. რაკეტა ყველასთვისაა. რაკეტა ყველასთვისაა. დიახ, აი ესეც მიიღე. ეს Metal Sonic-ის ძალაა და მით უმეტეს თუ ის 100 დონეზეა. შენ სცადე ეს დამუხტული გასროლა და შენც. ვერ შემაჩერებთ, წინასწარ გაფრთხილებთ. აი ასე. დიახ, არც კი იფიქრო ადგომაზე, უიღბლო. ყველას ვამთავრებ, მაგრამ ზურმუხტი ვერ ვიპოვე. იქნებ ჩანჩქერის უკან იყოს. ან არა, აქ არ არის. სად ჯანდაბაში დამალეს? არა, მიიღეთ ეს წყეულებო. მგონია რომ რაკეტებით უფრო სწრაფი იქნება. თქვენ კი მთელ ძალას დაგატანთ და გაგანადგურებთ. დიახ. დიახ! აი ეს მიიღეთ, ვერ გამექცევით. წავედით, წავედით! წავედით. შესანიშნავია. თუმცა, ჯანდაბა, აქაც არ არის ზურმუხტი. სად ჯანდაბაში შეიძლება დაემალა? ვერაფრით ვხვდები. ყველგან შევამოწმე. ზემოთ, ქვემოთ, ამ ჩანჩქერის უკან, იმ ჩანჩქერის უკან. ამ ტაძარში. ამ ტაძარშიც. ჯანდაბა, სად შეიძლება იყოს? როგორც ჩანს, შეუძლებელია ზურმუხტის პოვნა. არასდროს ვიპოვი. მოიცა, ის იქ ზიქ ზემოთ ხომ არ არის? ოჰოჰო, ძალიან კარგად გქონდა დამალული, ყველას თვალწინ. გმადლობ დახმარებისთვის Metal Silver. ძალიან გაუმჯობესდი. ეხლა კი დროა ავიდე 1000-იან დონეზე. 1000-ზე. მოდი Metal Silver. ეხლა კიდევ უფრო უკეთესი ხარ. და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გავაუმჯობესებ. Metal Sonic-ი 100-იან დონეზე. 100! ა! დიახ, ღმერთო ჩემო, ძალიან მომწონს ეს მეტალ სონიკის 1000-იანი დონე. ასე რომ ეხლა ამ ფორმას გამოვიყენებ, რომ პირდაპირ მეტალ ნაკონსთან წავიდე და კიდე უფრო გავაუმჯობესო. და ბოლოს, აქ ვარ. რა გამოცდები მოიფიქრე მეტალ? ნაკლს, ყველაზე რთული გამოცდა რაც კი ოდესმე გინახავს, თუ გინდა ჩემი 10,000-იანი დონის ზურმუხტის მიღება. ეს ტრასა მოამზადე სულ უფრო დიდი ქვებით, რომლებიც უფრო გამძლე და მტკიცე მასალისგანაა დამზადებული. თუ შეძლებ ყველა მათგანის გატეხვას და ჩემამდე მოსვლას, ჩემი ზურმუხტი შენი იქნება. მაშინ ყველა ამ ქვას უნდა გავტეხო. ეხლა როცა მე 1000-იან დონეზე ვარ, მთელ ენერგიას მოვუყრი თავს და პირდაპირ მუშტებში გადავიტან. მიიღე ეს! ეს ზღვის ქვა იყო. უკვე განადგურებულია. ეხლა დროა მაგმური ქვის წინაშე დავდგე, კარგი? გავააქტიურებ გამრავლების მოწყობილობას, დიტყობას, დიახ. ეხლა უკვე რამდენიმე ვარ, ვინც ქვას შეუძლია გატეხოს. აი ესე, როგორ გავაკეთებ ამას? წავედით! მუშტები და დარტყმები არ მუშაობს. ვერ დაანგრევ. უწყვეტად უნდა გავამრავლდე. დიახ! გამომეცალე გზიდან! სულ ელო ქვა, რომელმაც კიდევ დამაფრინა. მაგრამ პრობლემა არ არის. იდეალური დაშვება და პირდაპირ ამ ჯოჯოხეთურ ქვას მივდივარ. ვაუ, ძალიან შთამბეჭდავად გამოიყურება. მოდით ვნახოთ თუ რაიმე გზა მაქვს. უა, წავედით. იქნებ მუშტი, იქნებ რამე. წიხლი როგორც ჩანს საკმარისი არ არის. გამრავლებაც არ მუშაობს. ა? მაშინ გავანადგურებ მუშტების წვიმით. დიახ, ჩემს მუშტებში მთელ ენერგიას მოვუყრი თავს, რომ მათი სიჩქარე გავამრავლო. ასე ნელ-ნელა დავამტვრევ მთელ ქვას, სანამ ქვის მთელი საფუძველი არ ჩამოიშლება და მე გავივლი. დიახ. ეხლა კი მთვარის ქვა, ეს უდავოდ ერთ-ერთი ყველაზე საშიშია. მაგარი, გამძლე და კოსმოსიდან მოსული. მგონი ზუსტად ვიცი რა უნდა გავაკეთო. ჩემს მთელ ენერგიას მოვუყრი თავს. ჩემი ბირთვის მთელი ძალა ერთ მუშტში. ასე შევძლებ მთვარის ქვის დამხობას ამ სუპერ მუშტით მეტალ სონიკი ბელის დონეზე. დიახ! სამუდამოდ დამშვიდობე მთვარის ქვა. ახლა დროა რომ მომცე ის რაც ჩემია. ვაუ, მეტალ სონიკ მართლა საოცრად გააკეთე. მე ჯუგარეშია, მზად ხარი ხო? 10,000 დონის რობოტი. ასე რომ, გააგრძელე. ზუსტად ეს მინდოდა მომესმინა. მივდივარ! მეტალ სონიკი 10,000 დონის. გააქტიურდა. აა, დიახ. და ეხლა ამ ძალით მე გავფრინდები. ეს ის მომენტია, რომ წავიდე Metal Shadows-თან და ავიდე 100,000 დონემდე. და ბოლოს, აქ ვარ! დადგა დრო რომ მივიღო ჩემი ერთ-ერთი ბოლო გაუმჯობესება. ეს ძალიან რთული იქნება, იმიტომ რომ თუ გინდა 100,000-იანი დონის ემერალდი, უნდა დამამარცხო და მე არასდროს წამიგია ბრძოლაში. მაშ, წინ წადი, მაჩვენე, რისი გაკეთება შეგიძლია. დედაჩემო, სიმართლე რო ვთქვა, საკმაოდ ძლიერად უთխამს. ყველაფერს უნდა ვეცადო, წავედით. მოდი აქ. მეტალ სონიკის ბასრი პირები. დიახ. აი ესეც მიიღე. დარტყმები გავცვალე. ეს საქმე საკმაოდ რთულად ჩანს. გეყოფა ჩემი ცემა. მეც ვიცი რაკეტების სროლა. აი ესეც მიიღე. წავედით! ბამას! წყეულო, როგორ უძლებ და როგორ უტყამ? გასინჯე ჩემი გულმკერდის ბირთვი. ხო, ეს სხივი უფსკრულში ჩაგაგდებს. ახლა კი უკვე თავისუფალი ვარ. ემერალდის 100, 100, 1000-ის ჩემთვის მოთხოვნა. და ჩემი დონის, რა? ცხადი იყო, რომ ასე ადვილად ვერ დაგამარცხებდი. აი ეს მიიღე. არ დავნებდები, განადგურების მუშტები. ეს დარტყმა მტკივნეულია. მაგრამ ამ მუშტებით შემიძლია გაგანადგურო. მოდი აქ. რამდენჯერაც საჭირო იქნება, ყველა ჩემი მოწყობილობით გესვი. და ნახე როგორ მოდის განადგურება შენსკენ. კარგად ამარიდა თავი, მაგრამ ვერასდროს ამარიდებ თავს სამუდამოდ. წეულო, შენც გაქვს განადგურების მუშტები, ა? მაგრამ ჩემი მუშტები შეიძლება უფრო საოცარი იყოს. მომიწევს ენერგიის მაქსიმალური წყაროს გამოყენება. პირველ რიგში ჩემს მასიურ მუშტებს გამოვიყენებ შენს გასანადგურებლად. დიახ. ეხლა მოდი ჩემთან, გელოდები ჩემი საბოლოო სხივით. დიახ, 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 მიიღე ეს. აღარასდროს ადგები, სულელო. დიახ! დიახ, ეს შენი დასასრული იყო. იქ დარჩები, იძირები მიწაში ან რაც არ უნდა იყოს ეგ. ზურმუხტი! მე 100 000 დონეზე. ეს სრულიად ჩემია. შეხედე მეტალ სონიკის ძალას, დონე 100 000-ია. დიახ! ვაიმე, ეს ნამდვილად ნამდვილი ძალაა. ეხლა როცა ჩემი დონე 100 000-ია, დროა დავამთავრებ ამ სულელ მეტალშინ სონიკს და გადავარჩენ რობოტების სამყაროს. დიახ! კარგი. ყველას მოგესალმებით. მილიონი დოლარის საბოლოო რბოლაში, სადაც თამაშობთ ყველა დროის საუკეთესო რობოტისთვის. მე ვარ მეტალშინ სონიკი, დონე 999 000. მეორე მხრივ მეტალ სონიკი, დონე 100 000. ძალიან დავეწინე, მაგრამ ხედავ რამდენად წინ წახვედი. მაგრამ ეს ნაწილები რაც გაქვს, ჩემთვის იქნება, რადგან ჯერ კიდევ თითქმის 10 ჯერ მეტი დონე მაქვს ვიდრე შენ. მადლობ, ამას მალე ვნახავთ. თითქმის ყველა ზურმუხტი შევაგროვე, ერთის გარდა. და მე ვარ 100 000-ის დონეზე. ასე რომ ვერ შევცდები, უნდა მოვიგო. იმ წამიდან რაც რბოლას ან შეჯიბრს ვიწყებთ, ჩრდილოეთით მათ შორის თოვლიანში. გაიქცევა პუსო. დიახ, უკვე მივდივარ, ადრე გამოვედი ვიდრე შენ სულელო და არა მხოლოდ ეს, ყველაფერს გავივლი ჩემი სუპერ სიჩქარის თითქმის დონeze გააქტიურებით. Millor, aquí justo en la recta definitiva es donde me voy a esperar. Ven aquí, que es entonces donde te haré papilla. ჯანდაბა, სტარტზე გამასწრო. ძალიან ძვირფასი დრო დავკარგე და ეს დრო ეხლა აღარ შემიძლია დავკარგო, რადგან რბოლა სიცოცხლის ფასადაა. ასე რომ წავედით, ვცდი მაქსიმალური სიჩქარე განვავითარო. მიუხედავად იმისა, რომ შევეჯახე, ძალიან ვნერვიულობ, ნერვიულობ. ვიცი, რომ ჯერ კიდევ ნაკლები დონე მაქვს ვიდრე მას, მაგრამ მაინც ყველაფერს გავაკეთებ. ამ შეჯიბრებას მოვიგებ და თუ მასთან ბრძოლა მომიწერს, არანაირი პრობლემა არ იქნება, რადგან ერთი წუთით, აი ისიც. ჰა-ჰა. ჰა-ჰა, პუსო, ბოლოს და ბოლოს შევხვდით პირისპირ. რბოლას ვერ დაასრულებ, რადგან მანამდე მოვიღებ ბოლოს. ჯანდაბა, რა დარტყმა იყო ეს, ვერ დავინახე როგორ მოვიდა. არა, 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 უდავოდ ძალიან საშიშია, რა დარტყმაა ეს? აი ეს მიიღე. მეც დაღარტყამ ჩემი პირებით, აი ესაც. არა! საკმარისი არ იყო, აშკარად მიგებს ბრძოლაში. არა, არა, მეტალშინ სონიკ, ჯანდაბა, გამიშვი, გამიშვი. და აი ეს მიიღე, მოიცადე, სად არის? ზუსტად იქაა, გეგონა ვერ დაგინახავდი. აი ეს მიიღე. უა, არა, არა, ის ჩემზე ბევრად ძლიერია, ასე ვერ დავამარცხებ. უნდა ვეძებო სხვა გზა. თუ აქ რბოლის დასაწყისში დავბრუნდები, კარგი, აქ აღარ მომყვება. თუმცა არა. ძალიან ვინერვიულე და დავეცი. თუმცა ერთი წუთით მან აქ თავისი ზურმუხტი დატოვა და აქ ჩემი ყველა ზურმუხტია. რა მოხდება თუ მათ შევაერთებ? ღმერთო ჩემო, აი საბოლოო ზურმუხტი. შეიძლება მასთან ერთად საბოლოო ფორმას მივაღწიო, რომელიც მაიდურებს განვითარდე ისეთ დონემდე, როგორიც არასდროს მინახავს. ასე რომ წავიდეთ, ნახოთ Metal Sonic-ის ნამდვილი დონე, მილიონი. აა, დიახ. ეს არის ჩემი საბოლოო ფორმა, Metal Sonic-ის, მილიონი დონის ჯავშნით, ნაწილებით, რომლებიც არასდროს გინახავს. ეხლა ნამდვილად მზად ვარ, რომ დაგამარცხო Metal Shin Sonic-ი. როგორ მოგეწონა ეს? კიდევ მაქვს. მასაც შეუძლია დარტყმა, მაგრამ ჩემი სხივი შენსაზე ძლიერია. აი ეს მიიღე, ხო? ეს არის მილიონი დონის ძალა, რომელსაც შენ ვერასდროს მიაღწევდი. ყოველთვის მქონდა აკვიატებული, რომ ყველას გაანადგურებდი, ფულს ჩაიგდებდი ხელში და რობოტებს დაიმორჩილებდი. აი ეს მიიღე. ეხლა ეს ძალა მე მაქვს და არ მოგასვენებ, სანამ არ გაგანადგურებ. გინდოდა სასიკვდილო რბოლა. მაშ მიიღებ კიდეც. სამუდამოდ დაგამთავრებ. მთელ ჩემს ძალას გამოვუშვებ და ასე დაგამთავრებ, გამთავრებ. წამო, წამო, წამო. რას ფიქრობ ამაზე? გრძნობ ენერგიას? ენერგიას. იმიტომ რომ ყველაფერს ვდებ, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაგანადგურო. ხო, მშვიდობით სამუდამოდ, იდიოტო. მიწაც კი გატყდა და შენ სიცარიელეში ჩავარდი. ეხლა მე შემეძლია დავბრუნდე და დავასრულო რბოლა. დავასრულებ ისე, როგორც ყოველთვის უნდა გამეკეთებინა. სრული სიჩქარით, პირველი გავხდები და ამ დონეს მივაღწევ. მილიონი. ხო! კარგი მიზანი გაქვს, სონიკ. მე ამას ვაფასებ. შენ ჩემი საბოლოო ქმნილება ხარ, საუკეთესო რობოტი და ეს დოლარების განაწილება. შენთვისაა. მითხარი, რამდენ გაუმჯობესებას აპირებ გაიდგა? გაუმჯობესებები არ ჭირდება, უკვე მილიონი დონის ვარ. ამ ფულს წავიღებ, რომ ჩემს რობოტ მეგობრებს მივცე. მათ დამეხმარნენ აქამდე მოსვლაში. მათ გარეშე არაფერი ვიქნებოდი. ასე რომ ეს ფული მათ ეკუთვნით. იმიტომ რომ მე ვარ მეტალ სონიკი, მილიონი დონის. არა კი.